მოკლედ, მეგობრებო, გამარჯობა. დღეს 10 მაისია. ანნას დაბადების დღეს ავღნიშნავთ. და შვიდივე გამომწერო, გამოვყევით. ესე იგი, მიდის სამზადისი. ეს ქალბატონი არის იუბილარი. რომელიც აი ნოლით გამზადებული. ნოლი. ერთ-ერთი ჩვენი გამომწერი. და ხშირი მაყურებელი. და რომელიც ანუ დაბადების დღე აქვს, მაგრამ მე მგონი ყველა გაიბრანჭა და ეს დარჩა ესე. ხო, ნუ ჯერ სამზადისია და ჯერ არ უნდა იყო იდეაში გამოპრანჭული. რას გვეტყვით? გარდა იმისა, რომ გულის ტკივილი გაქვს გამოპრანჭვა. აუ, ნერვიულობ მინდა ვთქვა, მιμხან რომ ვთქვი, რომ არ ვნერვიულობ, თქო უკვე გული ამიჩქარდა, ნერვიულობ, მგონი რომ ვერაფერს ვერ მოვასწრებ და ანუ, იმიტომ კი არა რომ განა ვინმე მსხვენია, პროსტო მინდა ხოლმე რომ აი უკვე რაღაც აი რაღაც სანამ ყველაფერი მზად, აი სანამ ვიღაცა მოვა, ყველაფერი მზად იყოს და იმ მშვიდად რომ უბრალოდ რომ წყნარად. მაგრამ ეგ არ იქნება ეს იცოდე. <laughs> აქ ვერავინ ვერ დამშვიდდება. თაკო რას გვეტყვი? მე არ ვნერვიულობ, მოესწრება. თაკო არის, თაკოს აქვს სერიოზული პროცესი პრაქტიკა აქვს დაბადების დღეების გადახდის. თაკო ნემოში მუშაობდა. აი აქ არ დავაქვს რა. ტოკიო რას გვეტყვი? ესე არ იქნება დაბადების დღის ცენტრი? არა. ჩვენ მაღალი ხარისხის კონტროლით გაქვს. აშრიალე, აშრიალე. რა? ირჩვით რა გეხვეწები. და ჯერ ვეკითხები, სალ, მოდი ხარ? ტოკიო. აი, სულ ზღაფავს რა. ნაკვერჩხალი. მე არ ეყოფა. მეორე აღარ დარჩენია, რავი, თუ გინდა აბა ერთ სალი. მარის ნინო შორს მესინი ალბათ. ნუ კაცო მაშინ მე აქ გადაქცე. ლების ნაწილი რამდენიმე და საყვარლები იყვნენ რა, ანუ ახალგაზრდები არიან და მურეკა მამა რა შვები. მე მალე ყველა ხარ და შემიძლია რომ აბალანსებს გე შენ რომ Private account გაუთიშეთ switch to public. აზიან. აბა მოიცა ბატონო. აზიარებთ. წუპავ. მერი ბატონო მოიცადე ჩემ გარეშე. აი, ხო, თაკო, შეგიძლია. თაკო, შე ეხლა უფრო და ერთი რამე თქვა. სად გეგზება? იმას იმას შეკუა და ის მე ესე იგი მეგობრებო, ანა ქავთარაძე არის ის ადამიანი, რომელთან შეხვედრაც მადლობა. რომელთან შეხვედრაც გავს დღესასწაულს. იმიტომ რომ მისი არსება თავისი მხრივ ასხივებს იმ სადღესასწაულო განწყობას, რომელიც ჩვენ ყველას ისე ძალიან გვიყვარს. ეს სადღესასწაულო განწყობა ზოგისთვის ბავშვურობა, ზოგისთვის მხიარულება და ზოგისთვის რაღაცა ნაივურობა, სინამდვილეში არის ის პოზიტიური ენერგია, რომელიც ჩვენ არ გვაქვს ჩემო ანა. და მოდი სულ აი ესე პოზიტიურად ვიყავ. გენაცვალე. აი, მე ვიტყვი. აგიმართლობ. ყველაფერი საუკეთესოდ გისურვებ, ძალიან მიყვარს. ისე ესეთი ეგ რა არის? ადამიანს გაგიმარჯვებთ. ალავერდი, მოდი, ალავერდი. ავიტაცოთ, ავიტაცოთ მეგობრებო. ეს ჭკაპები, აი ეს ჭკაპები. რაღაცა ხო? ესე ხო? საიდან გამოჩნდა უცებ? აი ეს თაები. ძალიან ეფექტურია, მა. ანა! ეს შენი ცეკვა კარგია, თითქოს წმინდა გრაალი, შენი გული ანათებს გასამალი არ არის. იცეკვე რა იცეკვე, შენ ხარ ჩემი რჩეული, სულზე შემოიხვიე, ცეკვის ანაცვლეული. ეს შენი ცეკვა კარგია, თითქოს წმინდა გრაალი, შენი გული ანათებს გასამალი არ არის. იცეკვე რა იცეკვე, შენ ხარ ჩემი რჩეული, სულზე შემოიხვიე, ცეკვის ადაცლეული.